მოგესალმებით. მე ვარ მარია მარაკელოვა, არის სამთავრობო ორგანიზაცია ქართულ სომეხთა კავშირის ხელმძღვანელი. მიხარია რომ მომეცა ამ პროექტში მონაწილეობის შესაძლებლობა. Მინდა ვთქვა რომ პროექტმა გამოიცნო ბევრი ახალი ადამიანი და სხვა ასე ვთქვათ დისკურსით მომცა შესაძლებლობა რომ შემეხედა იმ საკითხებისათვის რომელიც ჩვენთვის ძალიან აქტუალურია. Და მე იმედი მაქვს რომ მოგვეცემა შესაძლებლობა შემდეგშიაც გავაგრძელოთ მსგავსი ტიპის პროექტები და შევიტანოთ ჩვენი თემის ფორმირებულობაში მონაწილეობა. ვთვლი რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც საპირისპირო პროპაგანდა და არასწორი ინფორმაციები ჩვენს საზოგადოებაში საკმაოდ ჭარბი რაოდენობით არსებობს და სწორი, ასე ვთქვათ, გამართული და სრულფასოვანი ინფორმაციას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს.